საღამო მშვიდობისა, ეს არის გადაცემა მხოლოდ ლელასთან და გადაცემის გენერალური სპონსორი გახავთ ავერსი და ასევე ჩემი გადაცემის მასპინძელი სასტუმრო ხედი, ულამაზესი ხედები და ძალიან კომფორტული ნომრებით. ნებისმიერ გალერეაში, სადაც არ უნდა შეხვიდეთ და ნახოთ ამ ადამიანის ნახატები, ნამდვილად არ გაგიჭირდებათ მისი ამოცნობა. Დღეს ჩემი სტუმარი გახლავთ ძალიან მშვენიერი, ძალიან ნიჭიერი ქალბატონი. Და რა თქმა უნდა, შესაბამისად ჩემი კითხვებიც არ ექნება ესეთი ჩვეულებრივი და სწორედ მისგანაც ველოდები ესეთ არაჩვეულებრივ პასუხებს. Ჩემი სტუმარი გახლავთ ქალბატონი რუსუდან ფეტვიაშვილი. მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მიხარია, რომ დღეს ჩემთან ხართ, ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემებზე ჩემთვის, იმიტომ რომ მე არასოდეს არ მქონია საშუალება, რომ თქვენ გაგსაუბრებოდით. მიუხედავად იმისა, რომ მთელი ჩემი ბავშვობა სულ მახსოვს რუსუდან ფეტვიაშვილი, იმიტომ რომ ერთხელ მახსოვს, ჩვენ ტოლები ვართ. Да, мама моя. Это целый арафис адишнавс. Да, დღესაც მოვიდა мама და მითხა, რომ მე ხა თქვენ უნდა წაგიყვანოთ გამოფენაზე. Საოცარი გოგო. წარმოუდგენლად ხატავს мама და უნდა ნახოთ, მითხა. თუმცა იქამდე ამას უსწრებდა 6 წლის ასაკში. რუსუდან შენი გამოფენა, მაგრამ ეს იყო 84 წელი, როდესაც მე პირველად ვეზიარე შენ შემოქმედებას და იმის მერე საოცარი შთაბეჭდილების ქვეშ ვარ და გულწრფელად გეუბნები. აი მართლა გეუბნებით, რომ ჩემთვის ხართ გამორჩეული, განსაკუთრებული და ძალიან საყვარელი ხატვარი. ძალიან ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ჩემთვის გამორჩეული ხარ და არა მარტო ჩემთვის, ჩემს გარშე ხო თინეიჯერების მთელი ალბალავ ხავს როგორც გინდება თქვენზე. ძალიან დიდი მადლობა ჩემო ძირფასო და მოდი დავიწყოთ ჩვენი საუბარი რუსიკო ფეტვიაშვილის ბავშვობის ფერი. რა ფერია შენი ბავშვობა? მუქი ლურჯი ალბათ, ოქროსფერი, ოქროს ასე თქვათ. Эти назы цапებით, ოქროსფერ, ოქროსფერი ხაზები ლურჯ ფონზე უფრო სწორად ალბათ. ჩემი ყველა საყვარელი ფერები ეს. როგორი ბავშვობა ქონდა? ვიტყოდი რომ ბავშვობა ქონდა აქტიური, სრული, სადარდებლებით სავსე, იმიტომ რომ ძალიან ემოციური ბავშვი ვიყავი და ყველაფერს ძალიან ისე მძაფრად აღვქვავდი და ყველა ეხა მადლობა ღმერთს რეგეთი აღარა ვარ, იმიტომ რომ ძალიან ვიტანჯებოდი. Да, თუმცა ვიყავ ბედნიერი, შეიძლება ითქვას, ბედნიერ ბავშვობას დავარქვევდი მე. წარმატება როდის მოვიდა და რა ფერი იყო? Პირველი წარმატებას ვიტყვი, რომ დავარქვევდი პირველ გამოფენას, რომელიც ქალბატონმა ელენე ახვლედიანმა გახსნა, იყო 74 წელი, მაშინ ვიყავი 6 წლის. ბავშვთა ხელოვნების გალერეაში მაშინ ავტოკუხიანძე თენგიზ მირზაშვილი ჩუბჩიკა და ცნობილი მხატვარი ესენი კურირებდნენ ამ გამოფენას. ძალიან ბევრი ნამუშევრები იყო წარმოდგენილი, 84 რთული ფორმატიანი, დიდი ფორმატის ნამუშევრები იყო. Да, ну, ეს ჩემ ძალიან ბედნიერი დღე იყო, ეს გახსნა დღე აღარ მახსოვს რომ რა დღე იყო, სიმართლე ითქვას. უბრალოდ ბედნიერი ვიყავ, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ჩემთვის უცხო ამპულა იყო ესე ყურადღების ცენტრში. Там 6 წლის ბავშვი თან 6 წლისთან ვიყავი როგორც ლამაზად ჩაც როგორც გოგო ძელით მებით გაშლი დავარცხნილი მარდისფერი კაბით და ნუ პირველად ვიყავი მართლა აი ლამაზად რასაც ქვია გოგოსავი ჩაცმული პირველად ვიყავი და ძალიან ბედნიერი ვიყავი. ყოლახლობელი გარშე მოყავდა, ვინც მე მიყვარდა, ვისაც მე უყვარდი და რაღაცა ძალიან დიდი ის მახსოვს, ძალიან მარდისფერ ფერებში მახსოვს, აი შეიძლება ითქვას ეს ყველაფერი. როგორ შემოვიდა შენ ცხოვრებაში სიყვარული და რა ფერი იყო ეს სიყვარული? პირველი სიყვარული. პირველი სიყვარული, პირველი და ბოლო სიყვარული, ეგ იყო ფაქტიურად, რომელიც იყო და ეგრე იქნება. ეს იყო მაშინ ვიყავი 16 წლის, 17 წლის. რაც ჩემი მეუღლე პირველად დავინახე, მაშინ არ ვიცნობდი, დავინახე თავის მეგობრებთან ერთად რაღაც თეატრში იყვნენ და რაღაცა გამსაშვების სპექტაკლი ჰქონდა თქვენი მაღაზია და რაღაც ღია ფერებში, ოქროსფერი, ცისფერი, რაღაცა მომწვანო თვალებით და
Ай, да, хлоп, так, пери, амперис ассоциация, о чем ты все говорил, с этим мухидец итальян попил, ай, нази. Хай, мы тоже бабушка, мы тоже пери, чем пери, хай, лужио, крос, пери, да, сори, да, ехла. Я креве дарча. Хо, а ну, и рад схоре башиц, ай, сори, эсети адамияни, шек худа, да, мин даро момигуэ, ай, первели эмоции, ай, первели шехведра, ай, рогори иго, русуданис канцда. Мет маши шордан, маши шордан, маши минати класшу иқави суку ам тавробда, да арвеси навди барад залия, ну, кек, асет кот имденат мюхтюр эс адамияне, исромелиц мем чирдаба, исромелиц мем момцонс, исромелиц... Кек маши чацар. Кек маши чацар, да, лавит агра иго. Да, мы пекрар, все, а эс адамияне, ромелиц чемия, ра, ну, да, асет кот, Мы мушаобда, машин тоджине битиет, из сальтратом на целиз гамге о картулши, да, тэмуре машин чуши мушаобда. Ну, мушаобда ракой дроя бит, да. Аза уртиертова конда тим. Гварди-гварди икла, там рагаца мудвиот, рагац сакмияну из конда туртиертова, да. Рагорски кавик абдиро, тэмуре кады мусули ари ик, тэмур, да дачим тэнда вицо дирот, кот ага шеху драк, мы вадге боди, аза вот кот. Тарато и хавис это дарцовна були ром, саоре дэ сикне вода, и сада мене ром, мэлиц мэри шэн чхоровиц, мэг зури гахтэва. Симатля ру иткос, мы вицо ди убро отру скола, сру давам, таро пэм чур дэба сахтэни. Ру ар дави бна, ру мэ, аза ткот, чем сяк мэ кавак дзэлу, да, мэ дзэбна ар дави цхон, ха вицо дир мэ, ау сива туна кау овигэц адамияс, залиян, ат юс цэндар, залиян мюкарс, ткот, хирсэ ули адамия, хирсэ ули кацэ, чем ты залиян, ткот, зэгмат эбули, райнт ули тусэ ва битуна икос, саусэ да, эсэти, ары, чем ты идеал ули адамияни, залиян бэурия, шо ашёрс, маду бахмар, сакартолу, шега табы, да, Вицодр, а если ты адамин, чем ты спирадат? Когда чаму калвы були, укой, ай, эс конкретули адамианис... Хат эба, асэ, бхат. Симартлэ ро иткос, ми ар вицодэ, зуд атро горе адамин момец, он эба, да, ублэлот вицодр, ау циловатуна икос гирсэ уля, ау циловатуна икос кэтиля, ау циловатуна икос... Я угадан, первый лаг, брокэрэ ба мутхэ была. Радква, да, ки... Эс, бэвзак сколи сасарши, ми рогор мекуну, ро айсэти адамин момец, он эба, да. Мэрэ ук, ароцэц, давой нах, айсэти адамиян, ромэлиц... Канате були, ем зіс, де савіт канате були, от чем ти сюда війнахе, ми хотіро есаре зіс. Та могли деда староця модіода і сакміяни рагаца. Уртєр тоба бит. Медіоди? Месяць кат сколі дан, машин кахат академіш, мен кой скола ши вихавис. Машин ерти урджер дава деки, есе махсус тавзи да, мере ук арам дэн мэхнис, шем дэг, твитон дам пати жа, таба дэ біз дхэзі, машин ук академіа ши вихави, угам сут. Мы играем с машиной академии, еще мы урокурсы дам сейчас. Ладу бурдули, мы играли ромарис, и си мегубари, о, классели, да, бавшо бис мегубар, да. Мукат скнечи, таба да бис трекада и хада, да, мукат лик тауси сам мегубро тре, да, мец мачурис, там патеже, да, машиом, да, гасе, ткот, вихавит мегубре бирти, ори цели цади, сами цели цади, да, мере, ткот, оци цели срухте, боди, ука, да, ису коз да отрис, а я машин да окорцен лит. А я мпериочи, то шейцу, а лашениш таго неба. Шейц вала дзалиян, скот ашорис, схуана ирад, асё ткуат, тхуна стилиц, намушарубис стилиц, схуана ирик ахта абсолютно. Хо, айс ма интересев, тхуту да ет, хошис намушарубис. Ай, вепхус каос, имис иллюстрация взерц амушарубит, машу, ай, текс мот, эчур месяц, сузат маширотца мед темутан, айсад, мегобровдит, да, ай, сугат, сацоль, да, сакрот, витвлебодит, айс периоди, да, ам тхуа, зустат, ра, перпарезы, халшаколебит, Процесс вакаты, да, пусть иллюстрации обсда. Это нам не в пикапру иллюстрации обсда цетоба. Да, и чем другому к нам еще раз цетоба, а иногда это гавлена, а ему ртир тоба, без меня за пикап. Схвата еще раз, не дава квирды, а уцили влад. Ра, саинтересуарис. Сан-сан саинтересуарис, харас ткиды, а уцили бы дава квирдеби. Ам койла пес. Ра эмоциит дамухтулс шегизелия хатба? Симартла роид кваз, холдам холд кац онас цара болю навико. Ан унавико кетилган цобули, сари упироба. Унавико кетилган цобули, арно арц анга харебули, арц моцканили, арц габразебули, арц нерубия, арно конес пошли, унавико кац онас цара болю, кетилган цобу, унавико конес плебматура цару навико, аравиташ. Хоратма, да.
Да, родители сидят, когда им шидобас мувидзиб, сакутар тавши гаремостан мартебаши. Мере тут, когда я узнал, что у нас Даниэль Тулиро сидит в маре сим шидобас мирцо, там у кого-то си музыкас. Да, с михмаре ба музыкаром, сабит кот, за сидит в маре Оскар Шамуда, сакутар тавши концентрация муахтина. Рогорц эси арис классикури музыка, рогорц эси. Да, шейлиба икос кват картули сагалоблеби, армарту сагалоблеби, картули халхури симгарабиц. Да, вкват исети схуан, схуан, схуан музыка укэ, магдэбс темпидан. Амитомац, айсрат симшудес минарчунэбс, исрат вкват аргадави укас, асет вкват тавис, тавис мхарес, асет вкват хо. Ака пилтрули музыка, раса садулат в пилтрав, чеми азронеба, чеми бунеба, и музыка искош мушлоба, чеми бунеба. Чуен ехла ориве шемокмеди адамияни варда, ძალიან დიდი რეპერტუარი მაქვს და შესაბამისად არის ჩემს ცხოვრებაში რაღაცა განსაკუთრებული სიმღერები, რომელსაც აბსოლუტურად სხვა ემოცია აქვს და სხვა დატვირთვა აქვს. აი შენი ემოცია როგორი არის, როდესაც ხატავ შენ საყვარელ ნახატს, აუცილებლად გექნება ესეთი ნახატი ხო, რომელიც განსაკუთრებულად გიყვარს? Сегодня ровно такое, что там ждали, варда, ровно такое мушоп, не бисмиан на мушоп варда. Если нахати, залиан мишеловани, а чем же залиан мигварс? Я вообще радком дарс мит на клебо терзи ди формат, если на мушоп ровно такое правил пигури, а не да их транс фанери концентрация к чердебо, когда зале бисмо клебо, да залиан ди энергия мне каре. Субуки на мушоп ровно такое терт пигури, а не да сиртед ганс обезгамо хатаус. Маграм. Эмоция, майнс пикропром. Эмоции тут про мигварс, хату аром ромалитарис, ганс обис нам уже уроби. Супу кат ромлебити хате, ромсет холодом холод, чем ты сума кат, тут кат гармониули ганс оба, да ромалит, а тут кат иули. Ай ромели, а шане ганс аку требули сакварели нахате. Чем школе сакварели нам уже уроби? Тертиарис цвели нам уже тормозится, за что это были ромусец хкуя борот обиздажа. За тити формат, за нади дизайн, ну метры, мрават метр залпат. Да, арис за мравал пикури, они сарис цис мацхореблеби, да дедами цис мацхореблебс, мир аут борот ебану ишмаки. Рацез аут чесмули, каэртиане буле беренда, мир аут тасачелатану. Фактеурат, вертам, меурат мусулис, мы сами себе это говорим, так хоть снобирует, да мужчина более стема. Если мы арзалиан, где арис хумалди ромализалиан, арис васпикуриани, арис где вебри нам мужчина уребет, за обрешун за мака кете болезан, пакези нам мужчина уребет ромализ, шифон за ромализ, если ты кому чуроле рот, когда чел бар перерга мужчина, если ты кахедав, за сети вернам мужчина за мака шир, за сети нази эмоция, да. Арис на хате ромелиц мет наклебат кикварс. Мет наклебат мекварс. Ити мет наклебат фу мекварс. Намуше вари. Эс холна холдис намуше вари шейли бай. Ос ромелиц вердавам тавре, вердавас роли. Да, амц учи етко тари кададе булда велу тебе родис давж дебю. Ткат им ганц обазе, ан им талгазеру, ай мовидес ис. Ткат ис... Исулиери, тук од ганц хобарум, ај мека вакзел хопа, тук од шорисум, а ти целишем дека ми цели бије, да тхутма ти целишем дека, и си намоше вариант, учи, наклебат са орал намоше рос, ми е кутни бајам, тру армо вида и миси ганц хобару издава срола. Русудана, нишна лоба акс, вин и едишен с намоше варс? Е, акс нишна лоба. Олдис висуро обдиру, но муши вар скидлоб да седамияни, ромазац залиян мозцон, залиян уквар, залиян апазебзда, залиян ка уфтхилдаба. Чем цесари проблема улаза титиро, ка аптхилебис проблема, ром, адам и рои, иди сам на муши вар сан, ромазац акс, ромазац ачуке бен тундац, хом, имас ка уфтхилдазда, откват цан мууару, сэм тару, имас ярим тэли, Сада утсноворкет хаме да даде со, а и магалита техан урат хаме да залем беври нахати арискаки долешени. Опила туара шем тхва родесат галеристиствис, убралот кит квамсром, а јам конкрету ладамиас икнем армири до чеми нахати. Игар опила, шем тхва ар нам дотар опила, ми тамрам
ასე ვთქვათ, მე აიც ადამიანები მიყვარს და ეგრეთ ესეთ შეთშორწყვას არავის არ მეუაყენე, ბრატო. იმიტომ კი არა, რომ ვთქვათ, შეიძლება ეგზნობა არავის მიმართ არ ქონდეს. როგორ შეიძლება მქონდეს ეგზნობა? უბრალოდ ვფიქრობ, რომ შეიძლება მიშლებოდეს. იმიტომ რომ შეიძლება ამ წუთში შენ განწყობილი ხარ იმ ადამიანს მიმართ, ვთქვათ, არაკეთილად და ვთქვათ, არა ვერაფასებ იმის, ვთქვათ, იმის დამოკიდებულებას, მაგრამ მეორე წუთში შეიძლება აღმოჩნდეს, რომ შენ არასწორი იყავი და ის უფრო სწორი იყო და ისე მეშინია ამ შეცდომის სიმართლე, რომ ითქვას, რომ აი მე სინანული არ მომიწიოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ამაში მიწევს სინანული. ვთქვათ, ძალიან ბევრ ამაში ვთქვათ, ხანდახან ისე იქცევი, ან ისეთ რაღაცას იტყვი, რომ ვთქვათ, მე ვფიქრობ, რომ ღმერთმა ეს არ მეთქვენ და არ მეწყნინებინა იმ ადამიანს, რომ რა დამიშა არაფერ დაუშავებია. ისე მეშინია ამ გზნობის, რომ მე არ ვინანო, რომ ძალიან ძალიან ფაქიზად ვექცევი, აი ფაქიზად ვეპყრობი, აი ამ ურთიერთობებს. ვცდილობ ყოველ შემთხვევაში. ვის სახლში გინდა, რომ ეკიდო შენი ნახატი? ვის სახლში მინდა რომ ეკიდოს ჩემი ნახატი? არ თუ გიოცნებია ამაზე? ოცნებით არ მიოცნებია, მაგრამ ვისურვებდი რომ ჩემი ნახატი ეკიდოს ინგლისის მეფის სახლში მაგათად. შეფასება, რომელიც ყველაზე მძაფრად გახსოვს? ბევრი შეფასებები იყო ისეთი, რომელიც ეთქვა ძალიან გულზე მომხდა და ძალიან ასე ვთქვათ, ერთ-ერთი შეფასება მინდა გავიხსენო. ჯალაღანიას ლექსი იყო ბავშვობაში. ანუ ეს გულზე მომხდა, რატო ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობა ამ ვიგზანი უცებ ამ ლექსის, აი ბევრი წერლები იყო, რომელიც ლექსი დაწერა მაშინ ასე ვთქვათ ჩემს შემოქმედებაზე და ყველაზე ძალიან გულზე რომელიც მომხდა და რომელმაც ფაქტორად კინაღამ კერილი დავიწყა მაშინ მახსოვს. აი ცრემლებამდე მივედი, ძალიან გულზე მომხდა მისი ლექსი, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რაღაცას ელოდა ჩემგან თავის ლექსში და უცებ მივხვდი, რომ ამ ადამიანმა რაღაცნაირად აი ძალიან ბევრი რაღაცის ასე ვთქვათ ხომ არ გახსოვს რამე პატარა მონაკვეთი ამ ლექსიდან? რაღაც დაახლოებით შინაარსი ესე იყო, რომ ამის შემდეგ საქართველოს უშენოდ ვეღარ გაძლებსო და საქართველოს სისკარს ვარსკვლავით ეკიდო და რაღაც ეს აღარ მახსოვს, ეს თვითო შინაარსობრივად მახსოვს და ეს რომ საქართველოს უშენოდ ვეღარ გაძლებს, ამას საშოთ იმოქმედა ჩემზე. აი სულ მეტირებოდა ხოლმე, რომ ახსენდებოდა, იმიტომ რომ საქართველოს ყოველ ზან მიყვარდა და აი რაღაც ლამაზეთ ქონა, თან ძალიან ლამაზი ლექსი იყო. რამდენი წლის იყავი? ვიყავი სადღაც 14-15 წლის თინეიჯერი ვიყავი მაშინ და ნახსოვს რომ ძალიან რთული ასაკია თან ახლა ეს კარგად ძალიან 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 იმოქმედა ამ ლექსმა ჩემზე და ფაქტობრივად ძალიან დიდი პასუხისგებლობა აკიდა. ძალიან დიდი პასუხისგებლობა ვიგზაინ და ძალიან ვიდარდე ამის გამო რომ ვაი თუ ამ ადამიანის ასე თქვა იმედები ვერ იმას ვეთქნა, ვერ გამემართლებინა კი. ხო, ვინ არის ან შეიძლება ვინ იყო ადამიანი რომლის პირველ შეფასებასაც ეთხოვდი? მამა ჩემი იყო ძალიან ფილოსოფიურად მოაზროვნე ადამიანი, იყო რეგბისტი, ლოკომოტივის კაპიტანი 15 წელი, ყველა თანრი, ყველა ფაქტორი, ყველა სპორტში თანრიგოსანი იყო, იყო მოქანდაკე და აკადემიაში ასწავლა, ბოლოს უკვე არქიტექტორებს. მაგრამ თავარი ეგ არ იყო, თავარი ის იყო, რომ იყო ძალიან თავისუფალი, უშიშარი ადამიანი, ძალიან ღონიერი იყო და ჩემთვის იდეალური ის იყო, ასე ვთქვა და კეთილი კაცი იყო ძალიან ამავე დროს ყველაფერთან და ძალიან ისეთ ფილოსოფიური მიდგომა ქონდა, ყველა იყო უშიშარი და თავისუფალი ადამიანი იყო, არანაირი შეზღუდვა, არანაირი ჩარჩო მისთვის არ არსებობდა. და ნუ ასე ვთქვათ, ჩვენს ესე ცდილობდა, რომ ჩვენს ესე გავეზარეთ, ოღონდ ესე კი არა ძალიან მიზან მიმართულად, ბუნებრივად ასე გამოდიოდა, იმიტომ რომ მის გარემოში ასე ვთქვათ ვერ შეიზღუდებოდი, იმიტომ რომ ძალიან თავისუფალი ადამიანი იყო და მახსოვს რომ ეთქვა თუ რაღაც გაგიჭირდებოდა, თუ რაღაც გამიჭირდებოდა, ეთქვა რაღაც არის რომ რაღაც ისა გაქვს დეფიციტი გაქვს, აი ვთქვათ ან ხატვის სურვილის, ან მუზა აღარ გაქვს, ან ვთქვათ რაღაცა გაიჭედი ასე ვთქვათ პირობითად რომ ვთქვათ. მაშინ აი მახსოვს რომ აი 2 საათიან ლექციას მიტარებდა ხოლმე, მოყავდა მაგალითები სხვა მხატვრების, იგივე თუნდაც აღორძინების მხატვრების, რა ვიცი
импрессионистების. Мы у нас даже ყველა მხატვარს ჰქონია ეს პერიოდი, რომ ეს არ არის არაფერი განსაკუთრებული, არის საშიში, ეს არ არის რაღაცა კატასტროფა. Адамიანს ყოველთვის თავს დევს ესეთი რაღაცა, ხა ყოველთვის შეკვეთით ამას ვერ გააკეთებ და ფაქტობრივად არც არსებობს. კი, არ არის. Მაგრამ გულწრფელად გითხრა, მე ალბათ კიდევ რაღაცა პასუხს ველოდებოდი, ალბათ მე მეგონა რომ მეტყოდი რა ჩემი მეუღლის შეფასება. Чем мы улучшим пассивы, у кого мама чем из чем-то, мама чем под дыхание когда и толда, мере у кого чем и мама чем из чем-то, из мы видяхи мудмиви чем и ромель сапдани, от бабушо бидан вокале буда, чем мы угле мудмиви сапдани, у асе буда миссии рад к вам ударом, абсолютно когда хоть да старый молодой не его, мама чем из чем-то, и улучшим пассивы ли у кого, и от чем и мы угле, да миссас залян дидим и шел вокруг на хват, залян на ров мешле буда, ту ткать Мирац Мамцонда, им из Рагацина, из этого пауза с Этибда, да, Рагаца, еще ничего с вами в Дахоме, празде будет за. Так и хатас мы угле. Кей, там и хатас. Я сказал, то джинни без театра сейчас мы рекалерия мконда, вот диди пано и хор, мы там театр сейчас будут готовить машин. Тебе узнает метрен, а ну-ка, шуаши, вот, шуаши, да, ухата темори. Машина рука, вот так вот, и не было бы, да, рейс, а ну, нахер, вот, да, и карга, а мы собаши, мы хах, вот, гинет, да, рабицу, куинда, росо, и саукцион, за кого, и там, тротаган, мол, ваши, там, рам, рагат, сахат, гина, да, что, да, харагат, кита, рагат, себе, ах, сахат, гани, майда, мы из темори, сахат, ашлили, зален, не рой, мой, мешала. Макрама, окей, белчик, просто хатули, аре, мартомат, белна, хатавши, просто хатули. Конкретно вот так, вот с Ромой лепши, сахар лепис, радганцы, вот как-то все активно тарварк мы умагрем. Чем ведь скаро, если так вот, музыс, вот мы вот его, если так вот. Да, шегит ли я, а и там и хато, если так вот, рад, шени, да, тему результат. Симат, ну, это идеально, это как раз эти гармонии, у нас вердаварк, ну, где у нас чем все орлик, и усас, олз, да, усас, вор, чеба, маграм, редко он дает, там берут камат, обдит, да, чу, обдит, где вот, сунай, это как, руармо, вид, контру, арегунас, адамия, не псом, как идеально, рур, тир, то бы, аргулис, он чупс, чупс, это гулис, он сидел, рур, тир, то бы, да, все орлик, гулис, он чупс. А мы там, когда рагат синит, вот, тауре баше, рагат сир тулеби, ромлис гадала, вот, смогут я, масса смогут я, там, смогут я, и коп периоды би, ромлис хан меда утме, хан имен да митмо, им тору хан, это вот рагат себе шего шала уртер тобе вши, хан меше мешало, хан имас ше шало да, рагат снаре да когда уйдет, раз было перида, гаудзелит, да, гавакзелит, да, тебе не смоет, мы с ним уйдем, псуеси. Матла, это гутрфели, сихарули, а вис, че сабами сатунда, и гомзадим, сиртуле, вис, вис, да, сорет, и аям, сиртуле, вс, гада, галахине, сихарули. И хвела зем дзиме, гамуц, ова, трагах, сенде, бамбу, тиртобаш. Хвела зем дзиме, гамуц, ова, мах, сенде, ба, исрам. В какой-то период Тэмури мушаобда телевизия шей. Да, ძალიან დიდი ხანი არ მოდიოდა ხოლმე სახლში, ან თქვა გვიანობამ და ღამის 3 საათამდე. და ჩვენ მშობლები ვიყავით, რომ ვიყავით სულ ერთად. თქვა მე გალერეა საზღვარგარეთ სულ ერთად დავდიოდით. Ну, ყავით, მივდიოდით, მოდიოდით ერთად. განუყოფლად, ასე თქვა, ეს მე მქონდა ისეთ საშინელი მოთხოვნილება, რომ თუ ადამიანი მიყვარს, ის იყოს სულ ჩემთან. ეს საშინელება ფაქტიურად არაძლევა ადამიანს ამოსუნთქვის საშუალებას. მესმის, რომ ეს არის საშინელი ეგოისტური მოთხოვნილება. Მაგრამ აი ეს იყო ჩემი მოთხოვნა. Вот чем я сижу, вот мудмуви страфоро, винцами, мне кажется, если вот мудмуви, вот чем там. Да, ну, если вот чем-то заняр твой период, им там рам, а ты ли там рукадио, да, там и сам сад, там, да, ханы, ханы, опула хомеру, ай, там с чем же дарва, это тут за тенс леби, хлоп, да, вот, чем же дарва, так шида, ай, мидзебния, ай, вот садка с миси манкана, да, эгес опула, ай. Да, и вообще, чем мог мы дебазы твои конья, гавлина, ай, ай, ам, тундац, да забыла вам, а им сиртулем. Симарт Лероид, кое-с Арам Гони, чем еще мог не базер, тогда ты рамец кавленом и мог и конья. Если о, отхуздать я не слабись, само калакоми. Если вот заходит и качество в периоде, да, и машин, и пикрор, и гарка утлеб, и укоя, и пола, и сам там рам, и сам калакоми, и сам дани сицулули, и сам дани так и респиреба, и агрессия, гануц, и тели, и ромни, и сартауде, и вода, да, и нагрева, да, сигари, беда, ситухчире, да, ну, сигат, а кей, ам дани, каршим, ам дани,
ადამიანი ხალხზე გადინება ამდენი საუკეთესო ადამიანის ქვეყნიდან ეს იყო ძალიან აუტანელი ჩემთვის. აი ეს იყო ყველაზე დიდი გამოწვევა სინამდვილეში, თორე ხა ის მერაც მოვყევი ისე ვთქვა. ეს წრილმანი იყო ძალიან ისე ვთქვა. ხა მე ადამიანს ელოდები და არ ვთქვა გენატრება და არ მოდის და თითქოს რჩება სამსახურში, იმიტომ რომ მუშაობს. ეჩვენი არა ვარ ზოგადად, მე მგონი, ასე ვფიქრობ. Are არ ვიცი ვეჭვანობდი თუ ალბათ რაღაც ეჭვანობდი ის მაგანა ალბათ კი ვარ მოვიტყოთ ალბათ ხო სამწუხაროდ 4 წელია უკვე რაც გარდაიცვალა 4 წელი ხო 4 წელი გავიდა რაც გარდაიცვალა კი ძალიან მანამდე კაი ძალიან ითხავს ვიბრძოდით რომ რაღაცნაირად მომეტრელი ძალიან ძიმე იყო ძალიან ძიმე იყო ალბათ და ти 6 წელი ალბათ დაახლოებით ბოლო 6 თვე იყო რეანიმაციაში ხან საქართველოში ხან სტამბოლში და ეს იყო ყველაზე ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ აი ერთი 10 სიკვდილი გავათავე იმიტომ რომ აი 10 ჯერ მოკვდა და 10 ჯერ გაცოცხლდა და თვითონ მივყვებოდი ამომდიოდი თერთად აი ჩავყვებოდი ამომყავდა და თვითონ თვლიდა თან რომ მე შემიძლია რომ გადავარჩინო ასე ვთქვა რა და ეს თან რომ ხვდებოდი რომ მე სულ ვიბრძოდი აი იმის გამო რომ ბრძოლაში გავატარე ეს წლები შეიძლება იყოს ხან ექიმებს ვებრძოდი ხან ავადმყოფობას ვებრძოდი ნუ ვიბრძოდი მოპოვებისთვის ადამიანის რა იმიტომ რომ ექიმს არ ქონდა თიმედი და მეუბნებოდა რომ გადადებულია და რაღაცა მეუბნებოდა რომ ამას ვიძახთ იმიტომ რომ მე მჯერა რომ გადავარჩინ და ბოლო სიმათაც დაიჯერეს რომ გადავარჩენდი. მაგრამ ბოლოს როგორც თოცა იმათ დაიჯერეს რომ გადავარჩენდი და მეც უკვე დარწმუნებული ვიყავ რომ გადავარჩენდი, მაშინ გარდაიცვალა ზუსტად. რომელი ფერი გაქრა შენი ცხოვრებიდან მისი გარდაცვალების მერე? სიმართლე რომ ითქვას, ძალიან დიდი პერიოდი მთელი ყველანაირი ფერი შეიძლება მთელი პალიტრა გაქრა შეიძლება ითქვას ჩემი ცხოვრებიდან და უბრალოდ ვარ ოპტიმისტი ბუნები და ვიცი საბედნიეროდ რომ დედამიწაზე კენცას არავინ არ გამოვეკარებით და ნუ 10 წელი იქნება თუ 5 წელი იქნება თუ 100 წელი იქნება ყველას თავისი დრო და ყველა გავალთ ამ ქვეყნიდან და ყველა სადღაც ბოლოს ერთად მოვხვდებით და ანუ დედამიწაზე ცხოვრება ეგ პირობაა დედამიწაზე ცხოვრების რომ შენ რაღაცა დროით ცხოვრობ და მე დედამიწიდან გადიხარ. ამიტომ მაინც ყველაფერი ეს რახან დროებითი ამას ასე ვთქვათ ეს გადავხარშე ჩემ თავში მივაღწია ამას ლოგიკური ასე ვთქვათ მეორე ვიფიქრე ამაზე ვთქვათ აი რა შეიძლება რომ ადამიანმა რაღაცნაირად იმედი გქონდეს ამ შემთხვევაში. დაიმშვიდო თავი. დაიმშვიდო თავი. დაიმშვიდობის თავი ერთადერთი ვარიანტი ის არის, რომ ყველანი გამსვლელები ვართ აქედან. ის ვიროდის უბრალოდ. და ისე თქვა რაღაც ცოტა ადრე გავიდა ადამიანი, რომელიც შენ ძალიან გიყვარდა და თქვა თუ რამე დახმარება შეგიძლია, ეს არის ისე რომ თქვა სულიერი ძალების მიმართვა იქითკენ და ამ ყველაფერს ცდილობ რომ გავაკეთო. რუსუდან წდება რამე ზე გული, რაც მასთან ერთად ვერ მოასწარე. კი, ბევრ რაღაცაზე წდება გული. ბევრ რაღაცაზე წდება გული იმაზე, რომ თქვათ იმ წრულმანებს ვაქცევდი ყურადღებას, რაც არ იყო მის აქცევი. თქვათ არ ვიყავი ისეთი გულისხმიერი, როგორც ნოყოფილიყავი. არ მივეცი ძალიან დიდი თქვათ თავისუფლება, რომელიც უნდა მიმეცა მისთვის. არ დაუჭერე მხარი იმაში, მას ჰქონდა ძალიან დიდი სურვილი, რომ თქვათ ეს თქვათ ლექციები წაეკითხა და თქვათ აეყვანა სტუდენტები და მე კიდე სულ მიწევდა საზღვარგარეთ სიარული და მივხვდი რომ თუ თქვათ ეს სტუდენტებს აიყვანს მე ცალკე ვიქნები, ეს ცალკე იქნება და ანუ თქვათ განცალკებდები და სხვა ცალკე ცხოვრება გვექნება. ანუ ფაქტობრივად ეს ადამიანი და ნაწილობრივ კი არა ფაქტობრივად შენი ცხოვრებითაც ცხოვრე. ანუ არ მეეცი იმის საშუალება რომ მას გაეკეთებინა ის რაც ყველაზე დიდი სურვილი ამის თქმა გინდოდა? მე მაგის თქმა მინდოდა, კი, რომ ეხლა პირველად ვიცი ამას პროგრამებს არ უკითხია კონკრეტულად აქ თემა და პროცესში ცოდვა აღიარებული ჯობია როგორც იტყვიან და აი ეს ფაქტიურად ეს მაწუხებს სიმართლე რომ ითქვას რომ მე მაინც მინდოდა რომ ჩემთან ყოფილიყო სულ და ჩემი ყოფილიყო და ვერ ასე ვთქვათ ვერ გავყავი სხვა ადამიანებთან.
Эгоистура, мой кетсимас. Чели бы это кос. А титон тут к вам с шенешни сахит, анту сурвили, ай тундаци мисаром, ки гола перегаргия, чуэнэ татокопна гуинда, маграм, мецмаук чеми рагац, арац. Арас, хошур сарут, арут к вам с... Ирикит с тульдахомером, и север дамехмара, рогорс... Рагац, ирикит хомес, сухолол, то есть да... Ну, это дертхал, арут кошвашор, шенишна, арцесети, квадрагаци, сапайдоры. Чем то есть арут кваус? Сапайдоры, сам то хорот, мы упровидели вот вид рейс. Володреби, Рогор Гахсендеба. Володреби, Сима Гахсендеба, Рома, ну, Виджач Оли, Осара Целзда, Медильна Сагаумда, Ависаут, Капушано, реанимация, Шуцхорот, Пактиурат. Мы уходим, что Арик Оташобул, реанимация, Арт Стамбул, Арт Сакартолоши, Рома, Адамия, мне не ханят, где Стаузе, Медициалия, Тхове, Киме, Псацда, вот Хару, мотивация, Роконда, сам Адамия, Срам. Кому вы здесь, кому вы здесь, кому вы здесь, кому кому вы здесь, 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 Вроде если ору пактура, то есть заплавшив схоробди торивен, шели бы идкас. Арт реанимация, ось это серьезно, марто цалка если о, вот а ты видишь, мы с ним сняли такой ну про цалка блоки. Цалка блоки, вот ну когда мы с ним сюрприз сделали, ты кажу цади я маш, ну про им таро, вот видели цал схода схва. И убрал это рок опили о схва адамия не птанерта, то есть ты можешь машин мейк вердар чего там, то цалка блокши и о, ром мы когда сошли вору, будем там мастак опили кавида. А если убрал это махсене, буду сумел у него до хомером. Откуда медиода, модиода, раз, откуда мы у него даром, мадло багумерцером, так и на хасе нам дольше рогори хару, рай, рам на джерам, и трегат трегатся. Снимать, как это, сашат, сиди снимать, как это, магазин мы у него да. Мит омром, если у вас откуда, сети нам уже, сети над квами, да. И полу над квами, и это заанна, заанна, матрухабда, над квами, метвитон. Могада есть, рабиорджер, ауида, мукарда и чола, кима мы тут мукарда и чола, да, агарария мы снимали, и у нас будет рад, да, очаги это, залиан сетия, да, кому он, кому рабдена, а что кому диодам, кому мив диоди, а что кот, хелем пехас узелавди, умрер, а что кот, лоцопсук и тхавди, да, а что кот, а вот опис лоцопс, да, рамдани лоцопс, а вот тхавди, все кому диодам, кому рабдена, а что это, твитон жиру, да, мы, а мы сашули, шемет, лом, взгляд, это вода, а вот миссир цуманси, вот, шемет цуманси, да, это, хогам, да, а ты джергар, да и чего да, а чё кому он и я сюда как кому то отец секутился, ну сабало чем ещё родца мега наука, да родца, каким мы с дай джересро, мартло за шесть сошёл и пары семь сиру, когда отец уцнал уже, сейчас родца мы с дам шуди, да если с дам шуди, то тут машин карда и чего, квира дрес, или скучает, родца ука, тарт у нас были, а вы что, я сахшика, это мог озрение анимация, сахшика вот это Диализ аппарата, ведь сахшика разорга у котебе сакатулся. Я раз диализ аппарата, если смотрю, было пола перед сахшику на какая-то боли, какими бы санитары бы пола перед ку каптхиле боли, ода, ну кой раз сам себя тут нагад мам, он сахшиука, я не вот себе, он сахшика какая-то боли. Да кой раз дилос гарда и чала. Вот сул струле бы тарвало до боты миамас. Да, если о сахшинали, ты ты дарт мачал. Там бодиски, чем эмоции бистрис, магнус фанерат. Ма патиру, я сейчас не могу сказать, что я не могу сказать, что я не могу сказать, что я не Арсебов сраме, ай ритишели, потом я машею со соси царели. Симат, не только с... Исев да исев, а чем ты сейчас говорю, что я когда я сел, я сел, убрал это, арский хмар, я сел, я сел, я сел, чем ты сейчас дам, я не арс, саму даму, ты дарчат темури, но мы лезем, мы уходим, мы уходим, санам соцхали ура, каждый, им ко аназет, если в пиков да, а сел, где зноб да, а мы там, чем ты сейчас царили, это гильярд дарченила,
მის ადამიანი მიყვარს, ისჩავნი ადამიანი, იყო ჩემს ახლობელი, ყველაზე ახლობელი იყო, ყველაზე კარგი მეგობარი იყო, რომელსაც ჩემში დაფარული არაფერი არ არსებობდა. ანუ ყველაფერს უყვებოდი, საიდუმლო არ მქონდა მე მის მიმართ, ასე ვთქვათ. Რომელიც მე მისთვის არ მითქვია რა, არავის საიდუმლო სხვა შორის. Ну, ყველას ვაფრთხილებდი ხოლმე თუ რამეს მეუნები, თემურსაც ეცოდინება ეს ყველაფერი, რასაც შენ მეუბნები. Амитом ეს იყო ჩემი მეორე ნახევარი, ჩემთვის პირადად სულიერ პლანშიც. Ძალიან ემოციური არის ეს გადაცემა. ჩემთვის და მადლობა აი ამ იმ სევდისთვის და იმ გულახდილობის, გულწრფელობისთვის, ეგრე თქვი რომ მე არსად არ მითქვამს ესო და და ესეთი ბოლო კითხვა. რუსუდანისთვის რაფერია სიყვარული? ატმოსფერი ალბათ. ატმის ყვავილისფერი. აი, იცი რა არის, ეხლა იმიტომ კი არა, რომ სათქმელი არ მაქვს. ბოლოდ ისეთი ემოცია მივიღე ეხლა მე აი ამ შენთან საუბრით და იმდენი ფერით ამავსე. მადლობა მეც. ძალიან დიდი მადლობა რუსუდან. აი ამ სიღრმეებისთვის, იმიტომ რომ ეს ხო ძალიან პირადია და ძალიან განსხვავებულია და თან მით უმეტეს ისეთი ადამიანისგან მიღებული პასუხებია, რომელიც ჩემთვის არა მარტო ჩემთვის ძალიან დიდი ხარ, ძალიან ღრმა ხარ, იმიტომ რომ ის ნამუშევრები, რომელიც შენ გაქვს, სხვათა შორის აი ეს ყველა პატარა დეტალი, აი ძალიან პატარა, რომელსაც ყოველთვის განსაკუთრებით ვაკვირდები ხომ, იმიტომ რომ იმ პატარა დეტალებისგან შედგება საბოლოო ჯამში ცხოვრება ცხოვრესი არის და ამით ხდება მერე ის მასშტაბური და მასიური. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. იმისთვის, რომ მოხვედი, აი ამ ნატიფე, აი ამ ემოციური პასუხებისთვის მე წარმატებებს გისურვებ და ის ფერები არასოდეს არ გაქრეს შენი ცხოვრებიდან და ის მუსიკა, რომელიც კიდევ ძალიან ბევრ შედევრს შეგაქნევინებს, ჯანმრთელობას გისურვებ. მადლობა. და ჩემი უდიდესი პატივისცემა, ალბათ ძალიან ისიამოვნეთ. ძალიან დიდი მადლობა, ლელა, მეც მე მადლობა გადაგიხადო. ბოდიში შეხდი თუ ძალიან ესე წყვეტილი. არა, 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 პირიქით. არანაირად. პირიქით. და ძალიან დიდი მადლობა მოწვევაში, ძალიან სასიამოვნოა. ძალიან ესეთი ბედნიერება, ურთიერთობა და საუბარი შენთან და დიდი მადლობა. მადლობა. მადლობა ჩემს გენერალურ სპონსორს, რომ მაძლევს იმის საშუალებას, რომ აი ესეთი ადამიანებს შეგახვედროთ, გაიცნოთ აბსოლუტურად სხვა მხრიდან. ისეთები, როგორსაც თქვენ არიცნობთ. დიდი მადლობა ჩემს ავერს, ასევე დიდი მადლობა ჩემს გადაცემის მასპინძელს სასტუმრო ხეც. გმადლობთ თქვენ, რომ მიყურებდით მომავალ შაბათამდე.